რუსული დაზვერვა ცუდ დღეშია და მას რეფორმა სჭირდება. ამის შესახებ საქართველოს პრეზიდენტმა BBC-ს ჟურნალისტთან საუბრისას განაცხადა. მიხეილ სააკაშვილი თქმის, საქართველო ვერ დახუჭავს თვალს ჯაშუშებსა და პროვოკაციებზე და რუსეთის ამგვარ სანქციებს რეაგირების გარეშე ვერ დატოვებს. გარდა ამისა, BBC-ს ჟურნალისტი ტომეს ლემუტი წერს, რომ სააკაშვილი საქართველო-რუსეთ შორის ურთიერთობების განახლების მომხრეა. ის ზიანი, რაც თავის დროზე ჩვენ მოგვაყენეს, უკვე თავად მიადგათ. არ ვფიქრობ, რომ მდგომარეობა უარესობისკენ შეიძლება პირიქით ვიმედოვნებთ, რომ წინსვლა გვექნება, რადგან ურთიერთობებში ყველაზე დაბალ პუნქტამდე ჩავედით, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ თვალი დახუჭოთ ჯაშუშებზე, პროვოკაციებზე. ჩვენ მათზე რეაგირება უნდა მოვახდინოთ, განუცხადა ტელეკომპანიას საქართველოს პირველმა პირმა. იქვე პრეზიდენტმა დაესწინა, რომ რუსეთის სახელმწიფო აპარატი არც თუ ისე კარგ მდგომარეობაშია და ურჩია მათ თანამშრომლები საქართველოში გამოგზავნონ, რათა გაიგონ, თუ როგორ უნდა გარდაქმნა ქვეყანამ სახელმწიფო ინსტიტუტები. BBC-ს კორესპონდენტი შენიშნავს, რომ რუს ჯაშუშებზე საუბარმა პრეზიდენტი გაამხიარულა კიდეც. მიუხედავად სააკაშვილის მხიარულებისა და მოლოდინისა, ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გაუმჯობესებას არანაირი პირი არ უჩანს, წერს ტომ ესლემონტი. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი კი საქართველოში ჯაშუშური ქსელის გამოვლენას რუსების მორიგ მარცხს უწოდებს. ამავე დროს უცხოური პრესა თემას რუსეთ-საქართველოს ურთიერთობების კონტექსტში განიხილავს. გამოცემა The Christian Science Monitor საქართველოში რუსეთის აგენტურული ქსელის გამოვლენას აღნიშნული ინფორმაციის გავრცელებასთან დაკავშირებით ხელისუფლების და ტელეკომპანია რუსთავიორის საეჭვო ურთიერთობებზე წერს. მაშინ, როდესაც ქართულმა პოლიციამ დაპატიმრებების შესახებ ინფორმაციის არც უარყოფა და არც დადასტურება არისურვა და პარასკევის პრესკონფერენციამ ამ სკანდალის შესახებ ფაქტობრივად არანაირ ინფორმაციას არ გამოუჩენებს, პროსახელისუფლებო ტელეარხმა რუსთავიორმა პარასკევს განაცხადა, რომ წლების განმავლობაში მიმდინარე გამოძიების შესახებ დოკუმენტური ფილმი მოამზადა, რაც ჟურნალისტების და ხელისუფლების ურთიერთობაზე ეჭვებს აჩენს, აღნიშნულია უცხოურ გამოცემაში. აღმოსავლეთში ცივი ომი ჯერ არ დასრულებულა, ასე იწყება სტატია ფრანგულ ფიგაროში სათაურით „საქართველო რუსულ ჯაშუშურ ქსელს სამხელს“. გამოცემაში ხაზგასმით არის აღნიშნული, რომ ქსელის გამოაშკარავების შესახებ განცხადება ნატოს ლისაბონის სამიტის დაწყებამდე ორი კვირით ადრე გაკეთდა. ჯაშუშურ ქსელს ვრცელ სტატიას უთმობს ბრიტანული გამოცემა „გარდიანიც“, მას შემდეგ რაც თბილისმა მოსკოვის აგენტურული ქსელი ამხილა საქართველო რუსეთ შორის მორიგი კრიზისი დაიწყო, ნათქვამია სტატიაში. გარდიანი აღნიშნავს, რომ ორი წლის წინ ეს ორი ქვეყანა ერთმანეთს ომში დაუპირისპირდა და მათ შორის ორმხრივი ურთიერთობა დღემდე უკიდურესად დაძაბულია. სამივე სტატიის ქართულ თარგმანს ფორე იმპრესი არცელებს. თი რომ ყურადღების გადატანას ცდილობს თვითონ ამ ჯაშუშური სკანდალიდან და რუსული ჯაშუშური ქსელის მოსპობიდან ეუთოს სამიძე, ნატოს სამიძე, საერთოდ საქართველო-რუსეთის ურთიერთობების ფართო კონტექსტზე, გასაგებია რატომ. რუსეთს კიდევ ერთი მარცხი მოუვიდა და